რუსეთის ფედერაცია სწორედ კოკოვითის ნაირი კრიმინალური დაჯგუფების გარემოცვა სწორედ წაადგება და აწყობს მათ, ვინაიდან არ არის გამორიცხული უკრაინაში რუსეთს ფაქტიურად გაუჭირდა და დე ფაქტო რესპუბლიკებში, რომელიც რუსეთმა აღიარა, სწორედ კოკოვითის ნაირის ხალხი დასჭირდება მათ, რომ ისე საბრძოლო იმიტაცია შექმნან და ამავდროულად კოკოვითს აქვს სწორედ ეს კამპანია, რომ თუ მაგალითად ფიბილოვი დარჩება ისევ ხელისუფლებაში, ის ეუბნება ოს მოქალაქეებს, რომ საქართველო განახორციელებს თავდასხმას და ქართველები შემოვლენ ცხინვალში. ამიტომ სწორედ მისი კამპანია ამაზე აგებული, რომ ის და მისი მეგობრები უნდა აერჩიათ, მაგრამ გამოვიდა ისე, რომ ფაქტიურად ისინი არჩევნებში ვერ იღებენ მონაწილეობას, ერთადერთი რჩებათ არჩევნების მეორე დღე, როდესაც შესაძლებელია ეს არჩევნები გაყალბებულად გამოაცხადო და იქ ჩვეულებრივი მოვლენა საჯარისო დანაყოფები, რომელიც თითო ყველა კანდიდატს ფაქტიურად ყავს და ძალიან ძნელი პროგნოზებია, თუ რა ვითარებები განხორციელდება 10 აპრილის შემდგომ.